გვიდობა თქვენ და ღმერთმა ადამიანებს მოგცა მიწიერი ცხოვრება. ეს არის ამაოდ მოცემული ზღვენი, არამედ აქსრულят კონკრეტული დანიშნულება. ჩვენ ვიცით რომ 6-იდან განდევნილ შემდეგ I am მიწიერ ყოფაში დაუწესა ცხოვრება ღმერთმა ადამიანს და ეს არის გარემო, სადაც ადამიანი უნდა მოემზადოს მარადიული ცხოვრებისთვის, მარადიული სიხარულისათვის. იმისუს როეს შესაძლებელი ყოფილიყო მოხდა თვით განკაცებული ღმერთის მოვლენ და ამ ქვეყნად. ავხთის განკაცება და შეიწირა საშინელი ძგვენი გოლგოთაზე. ეს ყველაფერი იმისთვის რო ადამიანს ხონოდა საუკუნო სიხარული საშუალება. განხრთობის გზით, ღვთის ძნებების დაცვით, ღვთის მადლის მოხვეჭის გზით ადამიან შეძლებოდა საუკუნო სიხარულის დამკვიდრება. ამריקად მიწიერი ცხოვრება ეს არ არის რაღაც ეს თვითკმარი ან რაღაც ცალკემ ყოფი ღირებულება, უმაღლესი ღირებულება, არამედ არის საშუალება უმაღლესი ცხოვრების ეციურის მარადიული სიხავლის მიღწევისა. და როცა ეს გوعიწდება ბევრი რაღაცა ზიანდება ჩვენში. თუ ადამიანის ჩათვლის რომ მიწიერი ცხოვრება რომელზე რომლის გაგზელება არა არ გაგზელება მას ხელი წიფება თავისუფალი ნებიდან გამონდინარე არის მისიკუვნება და ამ ქერქნის სიკეთ მას არაფერი მოეთხოვება და არაფერში გამოადგება მიწერი ცხოვრება რა საფკროליה ასეთი ადამიანის ცნობიერება დამოკიდებულება დამოუკიდებლობა ავადმყოფობისა თმი აბსოლუტურად განსხავებულია იმისაგან რაცაც ქრისტიანობა გვასწავლის тот ჩვენი миზანი არის გადარჩენა და თუ მიწიერი ცხოვრება მოგერჭა როგორც გადარჩენის საშუალება, როგორც ცხოვნების მარადიული სიხარულის დამკვიდების საშუალება ჩვენი დამოკიდებულება მიწიერი ცხოვრების адмиც უნდა იყოს შესაბამისი. самцохарოდ არიან ადამიანები რომლებიც ფიქრობენ რომ მათ ხელმწიფებაშია გააგრzelon ცხოვრება თუ არ გააგრzelონ და არავის საკითხავი ეს არ აქვსთ ondan hartstoise shuyatad samtsokhharot eseti adamienebi sakotari nebiteve klaven sakotars kheuls tvitklelabs utzodet mat da es aris <muchos> martlatsai udidesi ubeduroba katsobriobisa adamen va sheizleba mokla sakotaris kheuli magram wer tsashli imis ans risvisats mogetsa es <muchos> kheuli da risvisats ა მოგეცამი წიერი ცხოვრება. და თუ ამ ამიზანს ვერ აღწევ, ხო, ამ ქვეყნიდან გასული, ასე ესე ვთქვათ, ხელ მკტარი ადამიანის სული უკვე სულ სხვა სხვა მდგომარეობაშია. და ამაზე აუცილებლად მართებს თითოეულ ჩვენგანს და ფიქრება, რა თქმა უნდა, თუ მაინც იოტისოდენა მაინც რწმენა აქვს და ღმერთთან კონტაქტის როლად არ გაუწყვეტია. სხვადასხვა მიზეზია, რომლის გამო ადამიანი გადაწყვეტს, რომ მისისხეული უნდა მოკდეს. არიან ადამიანები, რომლებიც ამგზით ცდილობენ არიდონ თავი შეבילწვას. წმინდათა ცხოვრებაში ჩვენ გვაქვს არაერთი მაგალითი, როცა ადამიანები იკლავდნენ თავს იმისთვის, იმიტომ რომ მათ ელოდათ გაუპატიურება, შეבילწვა. და ასეთნაირად შეძლობდნენ სიწმინდის დაცვას. ანუ ეს ადამიანები გადიოდნენ ცხოვრებიდან არა იმიტომ, რომ ცხოვრება მოбеზდა, ცხოვრება აუტანელი გახდა, არამედ პირიქით იმისათვის, იმისათვის, თოვებიდან ამ ცხოვებას, რომ საუკუნო ცხოვებას მიწეოდნენ და შეობილწავი განწმენდელები დამდგარიყვნენ ხვთვის წინაშე. ჩვენ მათ წმინდანებს უწოდებ და ისინი ჭეშმარიტად არიან წმინდანები, რადგანაც როგორც მოწამე მოწამეებმა რომელთა ქრისტეს სახლის გამო უარყვეს მიწიერი ცხოვრების სიამეები, ესebe ამ ადამიანებმა უარყვეს მიწიერი ცხოვრება იმისთვის, რომ შეობილწავად წარგარიყნეთ ღვთის წინაშე. ეს ერთი კატეგორია. არის მეორე კატეგორია, რომელთა თვითკვლობის მიზეზი უკვე სულ სხვა. და ეს მეორე კატეგორია შეიძლება პიროობითად კიდე ზაღაც ქვეკატეგორიებად დავყოფთ. არიან ადამიანები რომელთაც აქვს ზიანი ფსიქიკაში ფსიქოლოგიური დაავადება და ვერ აკონტროლებენ საკუთარ თავს, შეურაცხადი ადამიანები. აქაც შეიძლება ითქვას, რომ ორ ნაწილად შეიძლება ეს ადამიანები გაიყვნენ. არიან ადამიანები, რომლებსაც რაღაც გარემოპირობების გამო, რაღაც ტრავმის გამო გახტენ ესეთები, არიან ისეთები, ვისაცაი გენეტიკურად gadaets gadmoetsat es sneuleba ragat sasash'i gamzhgonda da uke sheuratskhada diktsnen, magram ariyan adamienibi romeltats tsodvili tskhovebit miiqvani sakotari tavi amdgomareobande. ase gvasavliani eklesiis mamebi ro rotsa kheda tsvent tsodvlis tsodvis gamomi tsiers sasjels es aris qvtis pedagogika. ano upali gveumneba tsvent rom ai nakhet ra aris shedegi tsodvis ანუ გვაძლეს გადამატებით ბიძგს იმისა, რომ თავი ავარიდოთ ცოდვას. მათ ამ შემთხვევაში ვერაფერი ეშველებად, მაგრამ ღმერთი დაუშევს ზოგჯერო დავინახოთ ცოდვილის თანჯვა იმისთვის, რომ აი, როცა ძიმე ცოდებზეა საუბარი ეკლესიისngრევა, მკრეხელობა, მწვალებლობა, ო, დავინახოთ აი რა ის ადამიანს ცოდვის გამო. ესეთი შემთხვევები რა თქმა უნდა ბევრი არ არის, თაკ ერთი საშიშროება, როცა ხედავთ ძიმემ მდგომარეობაში ადამიანს, უნდა ეცადოთ რომ არ ვიფიქროთ მაზე რო აი ცოდვის გამო მოვიდა ეს. ის როცა როცა რაღაც ძიმე ცოდვა და ძიმე ვითარება, ეს თავისთავად ჩანს, მაგრამ ესეთი sneeulebashi გასასხილში მყოფ ადამიანს ნუ მიუდგებით ისე. თითქო აი როგორც იუდეველები აკეთებდნენ, აი сахарებიდან ვიცი ჩვენ он тихо сага გამოიხრიკოთ მისიცობდა rato da imarta es. მაგრამ ფაქტია რომ გარკვეულ ცოდვაში მედგრობის გამო, ცოდვაში ციჯიუტის გამო ადამიანს შორდება ფთისმალი და შეიძლება ესეთ გამარებაში ჩავარდეს. ამ შემთხვევაში ჩვენ ვერაფერს შვებით. მაგრამ არის ადამიანები რომელსაც ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ფსიქიური დაავადება აქვს. აა რაღაც გარკვეული ძიმების ფსიქოლოგიური პიროვნების გამომდგომარეობის, გამო რაღაც შეტიურების გამო აიღებენ ეს ადამიანები გადაწყვეტებას, რომ საკუთარი ნებითვე დაამთავრონ მიწიერი ცხოვრება და მოკლან საკუთარი ხეული. ეს არის უმძიმესი მდგომარეობა. თუმცა, უნდა ასეთ შემთხვევაში ეკლესია სათითაოდ იძიებს ყოველი ადამიანის ცხოვრებას და а, փикроб тим аз ერიти შეიძლება დახმარება, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ უმეტეს შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში ეს მდგომარეობა არის ადამიანის სოფხედულობის რეალიზაციის შედეგი. ადამიანს უყვდება იმედი, უყვდება იმედი ღვთისა. და ვიდრე ჩაიდენდეს ფიზიკურ თვითკვლობას ის ჩადის სულიერ თვითკვლობას, ანუ მოკვეთს საკუთარ თავს ხმერც. როცა ჩვენთვის ქრისტეს ჯვარს ეცვა, როცა მისის სისხლის ფასად მოგვეცა საუკუნო ცხოვრება. როცა მან გვანახა ჩვენ საყოතරი ცხოვრების მაგალითი, რომ ჯვრის სピრტუელობას მიყავს ადამიანი გადაჩენამდე, საუკუნო სიხარულამდე. ამის შემდეგ ვილაპარაკოთ რომ ჩემი პირადი განსასწრებელი, ჩემი პირადი ტანჯა უფრო დიდია ვიდრე ქრისტესი რომ მევითვენ იმას რაც არცეც არავის არასდროს არ დაუტმენია და ამიტომ შეუძლებელია ეს ეცხოვრება და ქრისტეს არესმის ჩემი თورا თვითონ წამიყვანდა ამ ქვეყნიდან ეს ის ცნობა ადამიანისა როცა მოკვეთილია ღვთის mắt მოკვეთილია საუკუნო ცხოვრებას და ძალიან ძნელია ასე დროს რაღაც უშველო ადამიანის სულს შეუძლებელია რო რაღაც დაიმა და დაეხმარო ადამიანისულ სას chết მდგომარეობაში. ეს არის უმძიმესი მდგომარეობა ადამიანისა და სიმძიმე სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ ადამიანი მოკვეთილია ღვთის იმეც. არადა ღმერთთან მისვლარ წმენის გარეშე, იმედის გარეშე, ღვთის შიშის გარეშე, ღვთისადმი მორჩილების გარეშე შეუძლებელია. და ამიტომ ვამბობთ, რომ ეკლესია გვასწავლის, რომ თვითკვლობა არის ცოდვა, რომელიც საბოლოოდ განაშორებს ადამიანს ღმერთს. შეიძლება ეს განშორება იყოს მიწერცხოვრებაში და გამოიხატებოდეს წოდულობაში, მაგრამ როცა ადამიანი იკვეთავს მონანიების შესაძლებლობას, ეს არის უკვე უმძიმესი წოდვა და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის სულიწმინდის გმობაც, იმიტომ რომ სულიწმინდის მოქმედებები არის ის, რაც ჩვენ გვეხმარება სულიერ გადარჩენაში. მიტევება წოდვათა და ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოქმედება სულიწმინდისა და როცა ადამიანი ამ უნას, ამ შესაძლებლობას უბრალოდ უარყოფს, რა თქმა უნდა, ის უარყოფს სულიწმინდის მოქმედებს, უარყოფს ღმერთს და ეს აი შეიძლება ამას გმობაც კი უწოდოთ სულიწმინდეს. მართლაც არის ეს უბედურება, მაგრამ ესეთი რამ ნაკლებად ხდება, რომ ადამიანს უცებ ატკლებოდეს. ან ზოგჯერ ხდება, რომ უხილავად უჩინრად წიფდება მასში ეს გმარეობა და უცებ მოსული უეცრად მოსული განსასწელი წარმოაჩენს სამწუხაროდ ადამიანებს ადამიანს უკვე გამოვალ მდგომარეობაში და ადამიანი ასეთერად ამთავრებს ხორებას. ვერაფერს შველით სამწუხაროდ ასეთ დროს ჩვენგან წასულებს. ეს არის უმძემესი ცოდვა. არის ესეთი დამოკიდებულება და განსაკუთრებით ეს შანსი ლიბერალურად განწყობილ მოردمეთა შორის, რომელთა რომlთათვის ადამიანი და მისი მიციერი ცხოვრება არის უماغლესი ღირებულება. ესეთ განწყობას ხედავთ, რომ რა თქმა უნდა ადამიანი იკლავს თავში, მაგრამ მას ხო უჭirdა, მას ხო მტკიოდა და ჩვენ რა ვიცით, როგორ ტკიოდა და როგორ შეიძლება ჩვენ ულმობელები ვიყოთ ესეთი ადამიანებისადმი. ერთემ შეიძლება მოგვეჩენოს, რომ ეს მართლაც ესეთი მოსაზრება რომელსაც აქვს უფლება იყოს ჩვენ შორის, მაგრამ საქმე ის არის რომ ადამიანს აქვს პასუხისგებლობა ხვდეს წინაშე და ადამიანია არ არის ესეთ მიშშებული არსება. ღმერთი ეხმარება ადამიანს. ღმერთი რაღაც ძნებებს გვაძლევს და ჩვენ თვითონ მივდივართ ამ მდგომარეობამდე და თვითონვე ვართ შემდეგ პასუხისგებელი ამისა. და სწორედ საქმე საკმეს მეერდgeberა და ჩვენ ესე ვიტყვით რომ ადამიანს ძიმე ფსიქოლოგიური მდგომარეობა აქვს და ამის გამო მიდის წოდვამდე маши შეიძლება гавихснот эс эти цхади магалити цмидацэрилидан есть არის იუდა მოციკულის ცხოვრება და როგორ დაამთავრამან სიцоცხლე აი цმინდა წერლი ასე გვაუწקס ჩვენ როცა იუდა ნახარო მაცხვარი ჯვარსაცეს მას არ ხონდა მიზნად რო სიკილანდე მიეყანა მაცხვარი ман убралод ნახარო ვერაფეს ირგებს მისკენ და იფიქრა რომ მე აი უკან ასვლად ა ვისარგებლებ მისით, მივიღებ იმ საზრღაურს, რომელსაც მაძლევენ და ამის შემდეგ იმას ალბათ გაროსგავენ, ცემენ, გააძევებენ და მან არიწოდა, რომ არ ხონდა და აფიქრირო ქრისტეს მოკლავდნენ. აი მაშინ ვითარცა იხილა იუდა, რომელსაც მისცა იგი რამეთუ დაისაჯა. შეინანა და მიაქცია 30 იგი ვეცხლიngModelt მოძღვართა მათ მიმართ და მოხუციבולთა დათქვა. წოდე რამეთუ მიგე ცისხლი მართალი. vollmat krest ma chuan da rai sheni khile da daabnia wechlegit als als a maschina da ganeshora da tsarvida da shishtwileba ai da ukirda chuan ras aketeps iuda naha ro uphal phali jwarsatws mas shea zopkha iuda sindisma ai sig shigni dan dai entwa ase twa jojo khethuri cechli tsaws da moswinebas arazles sheinana o ceria ო, იუდა არ ყოფილი ჯუტი ამ ცოდვაში, მან მას ეწინა, ეთკინა ეს ცოდვა. აკალაპარაკი არ არის მონანიებაზე, აკალაპარაკია შენანებაზე, ანუ იმ განცდაზე, რომელიც ცოდვის შედეგად ეუფლება ადამიანს. ეს არის სინდისის მწველი ცეცხლი. და расაკეთებს ის მიდის არა ქრისტესთან, არა მიდის იმ ღელთაურებთან, ღელთ მოძღურებთან, რომeltაც აცხտնეს ის ერის მოხუციებებთან. აერის ავტორიტეტებთან და ეუბნება რომ მე წოდე იმიტომ რომ უდანაშაულო ადამიანი მოqedე თქვენ. ისენი კიდე უკე როგორც გამარჯვებული ეშმაკი დამცინავად ეუბნებიან რომ ჩვენ რა რა ჩვენი ბრალია შენი ხილ შენ გააკეთე შენ આગე პასუხი შენ წავ სწეცხლი შენვე იყავი ამ ცეცხში. და راسაკეთებს დააბნია 30იი წელი ანუ ისარგებელი რაც ქრისტეს გამყიდვით მიიღო მან უარყო ადამიანი არის სასოწარკვეთაში უიმედო მდგომარეობაში. რასაკეთებს წარვიდა და ჩამოიხრჩო თავი. აი ამ ყოლაფრის მერე, რაც წერია წმინდა წერილში, ეკლესია იუდას უწოდებს წყელს. საერთოდ უნდა განვასხვავო ჩვენ ადამიანი და ცოდვა. ertiaro wer vi arviheft da ganwikitkhav tsodvas, magram weridebit adamianis gankitkhvas, magram aris garkveulis shemtkhoebebi რაც საქმე ეხება უნივერსალოვანესქმედებებს ადამიანისა გამყიდველობას, ერის გამყიდველობას თავის საწუნოებისა და ამ შემთხვევაში უკვე ვაძლევთ კონკრეტულ შეფასებას ადამიანს და არამხოლოდ მის ძობას. და ამ ჩვენ ეკლესია უწოდებს იუდას წყეულს. ეს ხან სამგზის წყეული იუდას, ხან უბრალო წყეული იუდას гимнографиაში ჩვენ ვინც არის ქრისტიანი და ეკლესიას ეს ეკლესია, ეკლესიო სამხოვებას ესწრება, ალბათ დიდი მარხვის პერიოდში არაერთხელ გスメნიათ ეს გამონათქვამი. რატო უწოდებთ ჩვენ ასე, ხო? ხო ვამბობთ, რომ შეინანა ის სარგებელი, რა წოდისაგან მიიღო მან უარყო, მაგრამ ის არ მივიდა ქრისტესთან. მან არ გამოხატა იმედი ღრისა. მას უკვე არა აქვს იმედი იმისა, რომ ერთი მიუტევებს და არც სურვილი აქვს ღმერთთან მისვლისა. ანო სინდისი 12 საის არის ჯოჯოხეთური ცეცხლის დასაწყისი მასთვის და ის საბოლოოდ ჩრჩება აი ამ ცეცხში. და მოუღებს თავის მიწერ ცხოვებას ბოლოს და ამით მოიკვეც ყველა ყოველგვარ შესაძლებლობას მონანიებისა. აი ვინ იტყვის ამ შემთხვევაში რომ იუდას არ ქონდა ძიმები ფსიქოლოგიური მდგომარეობა, ხო? ესეღა ადამიანით ანჯული საყვთარი, კцеვი დატანჯული, მაგრამ აქამდე მიიყვანა იგი მسمى მანამდე ლმაცხოვებამ იმ سال სამწელიწად ნახევარმა რომელმაც რომელიც გაატარა მაცხოვართან და მაცხოვართამ ყოფებისას მისი madres მიუღებლად მიუღებლობამ სგიუტემ ჩოდვებში ის იყო მქურდი პარავდა იპარავდა შესაწირავიდან როგორც مينაწერლი გვამწებს სხვა ჩოდვებში წმინდა წერლი დომს მაგრამ რაღაც რაღაცები აპოკრიფებიდან ვიცით კიდევაც სხვა დაوانهბო თავის სხვა რაღაცას მან ვერ შეითვისა ის რასაც აძლევდა ქრისტე და ამან მიიყვანა ამ მდგომარეობამდე. მეરે უკვე განიცდის ამ მდგომარეობას, მაგრამ ვერაფერს ვერ შველის, იმიტომ რომ ეს არის ასეთი ასე თქვა დასკვნिती აქტი მისი ცხოვrebისა. ის რისკენაც მან წარმართა საკუთარი ცხოვრება. ლაპარაკი იმაზე რომ ადამიანს საკს ძიმეს ფსიქოლოგიური მდგომარეობა და თითქოს შეიძლება ეს იყოს გამართლება თვითკლობისა ეს არის მძილობა თვითკრილობის გამართლების და არა კონკრეტული ადამიანისა. და ეს არის საშიში პრეცედენტი, რომელსაც უქმნით ჩვენ სხვა ადამიანებს, რომელსაც ექნებათ მსგავსი ფსიქოლოგიური და ემოციური მდგომარეობა. ერთია რა არის, აი აღსანიშნავი და თვალში საცემი, როცა ქვეყანას ძალიან უჭირს არის ომი, უბედურება, ესე დროს თვითკრილობების რიცხვი იკლებს. აი თვითკოს ყველაზე მეტად მაშინ არის ალბათობა იმისა, რომ ძიმემდგომარობის დროს გამო ადამიანები თავისიკლებდეს, მაგრამ სტატისტიკა ყოველ შემთხვევაში ამაზე მეტყველებს, რომ უმძიმეს წლებში თვითკვლობები იკლებს და შვიდობიანობის პერიოდში, ასე ვთქვათ, აი უშუალოდ რა ვთქვათ, მაძღარი ცხოვრების პერიოდში უფრო მეტია ეს თვითკვლობები. რატომ? იმიტომ, რომ ეს ყველაფერი დამოკიდებულია არა მხოლოდ ადამიანის ქარემო პირობებში არამედ მის სულიერ მდგომარეობას მდგომარეობაზე და განსაცდელი უფრო მეტად უბიძგებს ადამიანის ადამიანის ხვთვის ძიებისკენ უფრო მეტად ახსენებს პასუხისმგებლობას ხვთვის წინაშე მოყავს ის წინაშე გადარჩენის საჭიროება უფრო მეტად იქცევა ადამიანისმის ბიძგი რო რაღაცა აკეთოს ხრობაში უკეთოს ობიისთვის ვიდრე მშვიდობიანობა როცა ადამიანი Forward, ici, I am Erdvard Chaopshi moktseuli, qol dgheor qopitsrunashi moktseuli. kargavs ganstas imisa ro qvtis gareshe is verapher's ver shetzlebda. da rotsa laparakia uke ganvitarebaze es dghes is ratsa chven tsieli zempulis samqaro qvtavazobs khshira daris gathitokats'eba. rotsa adamians uke urtiertobats'ki აკлды ადამიანებთან და ესე შემთხვევაში არ არის გასაკვირი რომ ადამიანი умძიმეს ფსიქო ფსიქოლოგიურ და ის სულიერ მდგომარეობაში واردებოდეს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვიფიქროთ იმასეც რა სხვა ეს სულიერი პიროება არსებობს იმისა რომ ადამიანი ამ მდგომარეობაში აღმოჩნდეს. ადამიანი არ არის ერთადერთი გონირი არსება ამ ქვეყნად. გარდა ხორციელი გონეერი არსების, ადამიანის არსებს კიდევ სულიერი არსებები. ანგელოზები და დაცემული სულები, სულიერი სამყარო, ასე ვთქვა, რომელიც ზემოქმედებს ადამიანზე. ადამიანი ადამიანურ სამყაროზე. მართალია, დღევანდელმა ადამიანმა შრულა დაკარგა, ამის განცდა და არამხოლოდ ადამიანმა, არამედ ესეთი მოდერનિストულად, ლიბერალურად განწყობილმა მოrzმუნეებაც ჩატვალის როსტარი შედგება ორი აბსტრაქცია ბოროტებისა და სიკეთისად არა კონკრეტული პიროვნული სულიერი ძალები, მაგრამ სინამდვილეში სწორედ სულიერი ძალებია ეს ყველაფერი. და ჩვენ გავხსენოთ პავლემოციკული სიტყვები. სადაც ამბობს, რომ ბზოლაი ჩვენი არა არ სისხთა მიმართ და ხორცთა, არამედ ხერმწიფებათა ბნელი სამსოფლისათა სულთა მიმართ უკეთურებისათა, რომលნი არიან წასაქვეშე. თუ პავლემოციკული ასე ამბობს, არ ამგონია, რომ მე თანამედროვე მოდერნისტის აზრი უფრო მნიშვნელოვანი იყოს. და ადამიანი მე დავკარგეთ ganz time-ისა რომ ჩვენ მარტონი არავარ და ჩვენზე ზემოქმედებს კიდე სხვა ძალები. იმის და მიხედვით რა ორიენტირები გვაქვს ჩვენ. ჩვენი წოდვილობის ან სათნოებების მიხედვით ხდებით, ასე ვთქვათ, ამათუ იმ ძალის ზემოქმედების ქვეშ. როცა ადამიანი ისწრაფისი კვეთის აგენე ხმარება ანგელოზიオფლისა, მისიმცველი ანგელოზი, სხვა სულიერი ძალები და სხვა სხვა ანგელოზები ადამიანის ხორევა უმჯობესის აგენწარემართება. როცა ადამიანი ჯილტოს ცოდვაში, ეს ყოველი ცოდვა, ეს არ არის უბრალოდ ცივი საქციელი, რომლისთვისაც ღმერთი მოკითხავს, და ეს არ არის მხოლოდ წვული ადამიანის სულიერ შეულზე, ეს არის გარკვეული დემონური ძალების ქვეშ, მყოფობის პირობა. და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მოქმედებს ადამიანზე. და არაერთი შემთხვევა გვყავს ჩვენ, როცა სწორედ ესეთი მდგომარეობა ადამიანისა იწევს, ماشي აი ამ უკეთური ქცევისაკენ ბიძგს. ეს ძალიან მძილოვანი და გასათვალისწინებელი რამ არის და არ შეიძლება ამის წახプロება, არ შეიძლება ვიფიქროთ რომ ხო და ადამიანები ჩვენი დგანვაピრობებთ ყველაფერს ჩვენს ხოვრებაში. ეკლესიას როცა საქმე ეხება თვითკრელებს თვითკრელებს და თვითკრელებზე ზრუნვა Sachs გარკვეული თავისი პოზიცია. პირველ ყოვლისა ის რომ ძალიან ესეთი გულდასმით გამოწრილილის გარეშე არ ხდება თვითკრელებისთვის წესის აგება. და ამასაც Sachs თავისი ნიშნულობა აი ეკლესია აკურთხებს ყოველთა ყოველაფერს ადამიანის ცხოვრებაში. ყოველაფერს ვაკურთხებთ. ვაკურთხებთ სახსს, ვაკურთხებთ საოშავო ადგილებს, ვაკურთხებთ სატრანსპორტო საშუალებებს, იკურთხება თანაცმელი, იკურთხება ყოველი რაც არის ადამიანის ირგვლივ. მაგრამ ამ დროს ხედავთ ჩვენ რომ ეკლესია არ აკურთხებს ამორინეს, არ აკურთხებს ტოტალიზატორს, არ აკურთხებს მეძავთა სახლებს. რატომ? განა იმიტომ რომ იქpropto ადამიანები გძულს და არ გინდა მათი გადარჩენა, მაგრამ როცა ეკლესია რაღაცას აკურთხებს და რაღაცისთვის ლოცულობს, ამითი წარმოაჩენს, რომ ამითი შესაძლებელი არის ადამიანის გადარჩენა. და ეს შეიძლება მეტიც დაეხმაროს ადამიანის სულიერ გადარჩენაში. როცა ლაპარაკია ცოდვის ზიაღზე, იქ ეკლესია უკვე არ აკურთხებს, თუმცა შეიძლება წალკე მოსული მეძავიც დავლოცოთ, کوردიც დავლოცოთ, კვრელიც დავლოცოთ და უსურვოთ განარჩენა და ვილოცოთ მათთვის, მაგრამ ეკლესიის სახelit იმ საკრებულოს, სადაც ესეთი ხალხი იყਰੇბებიან, ჩვენ არ ვაკურთხებ და წარმოაჩენთ, რომ ეს მიუღებელია. დრომ ასე საუკუნო დაავადებაში ადამიანი ვერ გადადის. მ ასევე არის ადამიანის პირად დაავადებასთან მიმართებაში. როცა ლაპარაკი ა თვითკრილობაზე, ან თუ არა გვაქვს ხადი დასტორი იმისა, რომ ადამიანი იყო ფსიქიური ავამდყოფი და ის ვერ მართავდა საკუთარ თავს, სხვა შემთხვევაში ყოველ ყოველმხრივ ერიდება ეკლესია წესისაგებას. და ამით წარმოაჩენს და გვასწავლის ჩვენ რომ იცოდეთ ხალხო, რომ ეს ცხოვრება და ასეთი დასასრული ღმერთთან ვერ მიგიყვანთ. ადამიანები რა თქმა უნდა ცოდვლები ვართ, და ცოდვლები გავდივართ ამ ქვეყნიდან, მაგრამ ყველანაირი ცხოვრება და ყველანაირი დასასრულ ღმერთთან მიმყანებელი ვერ არის. და ამიტომაც წესისაგები შემთხვევაში, რა თქმა უნდა, როცა აქვს ფრთისახურს გონიერება, ის ჯერ გამოიძებს, ვინ არის, რა არის, როგორ დაასრულა ადამიანმა ცხოვრება, რომ არ მოხდეს ისე რომ ჩვენ სვას უຂადაგებთ, რომ ასეთი ცხოვრებით შესაძლებელია ღმერთთან მისვლა. არა ისე და უხოღარ მეუბარო ხართ, მე თი გეუბნებარო ასეთი ადამიანი ჩემთან ვერ მოვა. აი პავლემოციკული როგორ გასწავლით ჩვენ. ვერსაპ, არავთაო, ვერსაჩუკენტა, ვერსა მემტრალეთაო, ვერსა ამტაცეველთაო, სასופებელიც სათა დამკვიდრება არ ძალუცო. და ამ დროს ჩვენ ვაცხადებთ, არა, ასეთი ადამიანი შეიძლება წochondes, იმიტომ რომ მე ხლა მისთვის ვილოცებ და ხმერც შევევედრები, ჩემი საქმე ის არის. ესე არ არის რა თქმა უნდა ეკლესიისქმედებას იქნება ეს წესის აღება იქნება თუ ყურთხებებით ყველაფერი აქვს გარკვეული სწავლებითი დაຕويرthoods და ამიტომ განსაკუთრებით ვფრთხილობ არის შემთხვევები როცა თვითკრილესთვის დაიშვება კერძолоცვა და აქაც ძალიან დიდი სიფრთხილით გვმართებს რომ ისე არ მოხდეს რომ ბოროტისული სამიზნეთ ვიქცეთ ჩვენ ღვთისადმი ურჩობით გავრცელებულია славу самқароში უფრო левоптели слотхва твиткэлთათვის და რატომაცაი რუსული რუსულენოვანი самқароში ზოგიერთები რა თქმა უნდა ყველა არა ეკლესიაში მიიჩნევს, რომ ეს არის ლოცვა твиткэлისათვის. და ითი ითარგნა სამწუხაროდ ეს ლოცვა ქართულადა. სინამდვილეში საქმე რასთან გვაქვს აი მ დიდმა ღირსმა მამამ მასთან მოსულ კონკრეტულ პიროვნებას а утхраエストот свасот помоклелоцоа ერთი ძინა દેდება რომ მისთვის სანუゲშოთ რაღაცას руно майнц გამოერчина თვითკლლისათვის და утхра ара იმისთვის რომ ეს აი დედა დაეხმარებოდა თვითკლოს არამედ რაღაც ნუゲში ქონოდა ადამიანს და ეს იყო ერთი კონკრეტული ადამიანისათვის მიცემული ერთი კონკრეტული თვითკლელისთვის ლოცვა ა შეიძლება ამ ყოლაფის გამრწობა ზოგადად ეკლესიასე და ჩათვალეთ თითქოს ეკლესიას აქვს თითქოსათვის ლოცვა და როცა შეეხება რაც შეეხება საქმე იმას რომ პირველულა ჩვენ რა შეგვიძლია გაუკეთოთ აი უპირველესი და უმთავრესი რაც შეიძლება გაკეთდეს ასე უბედურ ასე სავალალო წასული ადამიანისათვის ეს არის მოწყალების საქმე და დავეხმაროთ გაჭირებულებს დავეხმაროთ უნუგეშობაში მყოფ ადამიანს დავეხმაროთ სულიერად შეჭირებულ ადამიანს იმაში რომ გამხნევდეს გაძლიერდეს ხონების გზა და იმედი პოვოს. და რა შეხედება ლოცვას ვთისადმი რომ აცხონოს ასეთი ადამიანი აი რა ერთი შემთხვევა რა ერთი მაგარი თი გვაქვს ჩვენ ეკლესიაში რომელიც ძალიან თშუდა დაბრუნდებოდა ლოცვას. მართალია ახლა თანამედროვე ამ დერნისტული აზროვნება ამას ყოველფერს უარყოფს და ცასახად მიჩევს ლოცვა ყოველთვის შეიძლება მაგრამ ასე არ არის. არ ვიცი ქართულად არის ყველა თარგმნილი არის ერთ-ერთი ესეთი ציგნი თაწმინდეს ჩანაწერები ეს არის რუსიngModel რომელიც ადრე დაქრევდა და შემდეგ წავიდა ათონის თაზე და იქ დაასრულა ცხოვრება იყოngModel მონაზონი მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში დაიწერა ეს ציგნი როგორც წერი ეს არის წერილები მეგობრისადმი რომელსაც წერილები რომუთაც უგზავნიდა მეგობარს და იქ ახ ახს აღწერილი ერთი მართლაცა ერთისათვის მონაზონის ცხოვრება ადამიანისა რომელსაც ყოველაც მდაგვtildeშობლიე შეxtიშობელი ეცხადებოდა ანोगეშებდა და აი აი სული ერთაცებაში სულიერ სიხარულში დადიოდა ეს ადამიანი ამ ადამიანს ტკიოდა ფეხები და იტანჯებოდა მაგრამ არაფერი არ ახსოვდა ამ სიხარულის კვალობაზე და ეს მდელ მონაზონი აღწევს რომ ერთხელ როცა ლოცვიდან გამოვედითო დავინახე ეს ადამიანი შეჭირვებული აწრემლებული ზის და რაღაცაი აშკარა debtoba, რომ რაღაცამ დამწოხრა, გამეკwirდა და ვეკითხები, აი რა რა ხდებოდა, რა დაგემართა ასე? და ის უყება ასეთ რაღაცას, რომ აი მქონდაო ესეთი გამოცხადებაო, რომ ფთიშობელსო განრისხებული საკმე კონტენ, სახე კონდაო, ჩემს იმართო. და მითხრაო შენო, ჩემს სტერსი ხსენებო. და ამიტომ ჩემთან არ არის შენი ადგილი. და მაშინ შევშენდი დამწოხდი და მკითხო, კი მაგრამ ვინ არის ეს ტერი? და მიმი თითაო ერთ ადამიანზე, რომელსაც ვიხსენებდი. ეს ყოფილა თურმე ოფიცერი, რომელმაც თავი მოიკლა, ამ ადამიანის საერთო მეგობარი, რომლისთვისაც ძალიან შეткиოდა გული, ძალიან ტიროდა მისის აქციელი და დაიწყო მისთვის ლოცვა. და შემდეგად მიიღო ასეთი რამ. ეს არის ისლი მაგალითი, {*} შეთვის ძალიან ცხადი და ყurat საღები, რომ მსგავს რაგაცებს თანამედროვე ქრისტიანის ხორებაშიც ვაწყდებით ხოლმე ჩვენ. და მინდა სხვა მაგალითი მოგიყვანო, ეს მოგიყვანოთ ეს დღეს. თანამედროვე ქართული სასწოლეო პერია, რა დავასახელებ რა თქმა უნდა, ვინ არის. ასეთ რაღაცას მიყებოდა წლების წინ. მეგობარემ ყავდაო, ძanhახლობელი მეგობარო, რომ მას თვითკვლობი დაამთვრავდა ხორება. Ну мере შემდეგ ეს წინ მიყებოდა, უკვე გადაწყდა მონაზნური ცხორება და უკვე მორჩილია. და ხتبهოდა უისე რომ ყოველთვის როცა ავდიოდიო სამერეკლოზე ზარის დასარეკად რაღაცა აი ჩამჩორჩულებაი მიმიცგებდაო რომ გადახტი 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 და ყოველთვის მიწევდაო ბზოლა ყოველले ასოთა ჩემთვის სამერეკლოზე იყო აი საშინელი ბზოლა რომ რაღაც მიმიცგებდაო რომ გადამხტარიყავ. ეს არის სრულიად ჯანსაღი ფიქრი, ჯანსაღი ადამიანი რომელსაც არანაირი ყვარი რაღაცნაულებისა არ აქვს. მე რომ მივედიოდი მოცვართა და მეუბნებდებიო რომ აი ეს ესეთი რაღაცა მემართება და მითხაო რომ ვინმე თვითკлауს ხორექსენიაო მითხარიო ხო აი ეს მეጎბარი იყო ჩემი საერთო და ესეთნარა დაასრულა ცხოვრება და ამიგზალავ მის იმoffsetX-നെ აი ის ღეიყო და ის ღე ამის შემდეგ მსგავსი რაღაცა არ მქონია და ამ ადამიანისთვის დღეს ის გრთელმონაზონია უკვე ეს არის ამ თელი ცხოვრების ცხოვრებაში გამოსადეგი გამოცდილება აღმოჩნდა რომ логоре сиптхილია საჭირო როცა თვითკლობით დასრულებული ცხოვრების დამასრულებელზე ლოცულობ ჩვენ მრავალი ესეთი მაგალითის მოყოლა შეიძლება და ალბათაა ხა ვისაც აქვს რამ თუნდაც რამდენიმე წლის გამოცდილება სამდელო მსახურებისა მსგავს რაგაცებს მოიგონებს ხოლმე პირადით ცხოვრები და ეს ყველაფერი იმაზე მიგვითცეს რომ ძალიან საფრთხილო საკმეა თვითკლობის ლოც დამიტომით ეს როცა ლაპარაკია თვითკრელისთვის წესისაგებაზე აკა აი ძალიან დიდი სიფრთხილით გმართებს წესისაგება ზოგადად ეს არის არა უბრალოდ არა სასופევლის კარების გაღება მიცვალებულისათვის ეს არის უკანასკნელი შენდობის მიცემა მისისულიერი მოძღვის მე რ ადამიანისათვის ანუ ადამიანი არის ეკლესიის წევრი არის მაზიარებელი აფსარებელი მაგრამ რაღაცა ყოველთვის რჩება ადამიანს შეუუმჩნებელი გამოუصورებელი და მიდის გვდელი ანდერძის წესი ქია ამას აუგებს წეს და ამით ვაძლევთ შენდობას და უკვირდეთ რომ წესისაგება არ არის საიდუმლო მე საიდუმლოში უპირებოთ მოქმედებს ქრისტე ახსარები საიდუმლო ეს არის თამდ biệt საიდუმლო სადაც უპირებოთ თუ იყითხება შენდობის ლოცვა ადამიანს ეძლევა მიტევება ცოდვათა მაგრამ წესისაგება ეს არის მხოლოდ ლოცვა, მხოლოდ ვედრება ღვთისადმი, რომ შეუნდოს აი შეწოდებები. ეს ყველაფერი გულისხმობს, რომ ადამიანი არის ეკლესიური, არა მხოლოდ დაბადებული ეკლესიაში, ანუ მონატკული, არამედ ეკლესიის ხორების გამ-ეკლესიური ქრისტიანული ხორების გამაგზელებელი. თუ ადამიანი მანამდე საკოთარი ნებით, საკოთარი ურწმუნოებით, მონდომებლობით მოკვეთა, თავი ეკლესიის ხეულს მერე უკვე წესისაგება ვერაფერში ვერ ეხმარება. ჩვენ და სამწუხაროდ ბოლო წლებში რა კომუნისტების მერე როცა ეს წესისაგება საყолთაო გახდა, ისეთა ისეთները და არის ჩატბული თვითcos თუ წესი აეგება ადამიანს. ესე იგი, ის აი ღირსეული ადამიანი იყო და ისეთները და ღიქומენტო რომ იმ შემთხვევაში როცა წესისაგება შეუძლებელია, თვითcos ჩვენ ვიცნობთ ადამიანს და ადამიანო ჭირისופარს ხვენია. ნუთუ ჩემი მიცვალებული იყო ყოველაზე უარესი, რომ მას შეიძლება წესი არ აეგოს. ნუთუ ის ამის გამო აღმოჩდება ჯოჯოხეთში და არავინ არ აკვირდება იმას, როგორ იცხოვრა ადამიანმა მანამდე. რამდენად არის შესაძლებელი და სარგებელი მისთვის ასეთ შემთხვევებში ლოცვა. ჩვენი გწნობა არ არის საკმარისი საბაბი სამისოთ. ეკლესიის წავლებისაგან, აი ამ კალოპოპდი საგან მოშორებული ჩვენი სიყვარული არ არის აღმაშენებელი არ ჩვენთვის და არც ღვისთვის. და თუ ესე გვედარდება და გვეჯავრება ადამიანის ესეთი მდგომარეობა, ვიზრუნოთ მანამდე, სანამ ადამიანი ცოცხალია. რა გავაკეთეთ ადამიანისათვის, სანამ ის ცოცხალი იყო? რა ვეკცადეთ იმისთვის, რომ მიგვეყანა ქრისტიანულ ცხოვრებამდე, სინანულამდე, მასიარებლობამდე, ქრისტიანულ ღვაწლამდე. თუ მას არ ვაკეთებთ, მე რა უკვე მის მისთვის ლოცვა ეს ადგარი წეს წესია, რომელსაც თითქოს რაღაც მოვალეობას ვისტუმრებთ და გონიია რომ ამითი ყველაფერი დამთავრებულია. ამიტომ არის ძალიან საფრთხილო. ხდება ხოლმე რომ განსაკუთრებით ბოლო დროს ჩვენ ვამჩნევთ რომ როცა ხდება ე გახმაურებული თითქვლობები მოადგებიან ხოლმე ეკლესიას, აბა ჩასაფრებულები, აბა რას გააკეთებს ახლა ეკლესია? მოადგებიან არა იმისთვის რომ მიცვალებულის რაიმე ედარდებად მიცვალებულის აბსოლუტურად არაფერი არ იდადერდა არ ედარდებად თვითკვლელი ვთქვათ მედიისტვის ეს არის რეიტინგის კეთების საშუალება და მეტი არაფერი. ჩვენ ხედავთ რომ დღეს რასაც ეწოდება წამყვანი მედიის ჟურნალისტობა ეს არის ასე ვთქვათ ავანგარდი ეროვნულობასთან და ქრისტიანობასთან ბზოლისა და ბუნებრივია რომ ასე ჟურნალისტებს არაფერი არ ედარდებად მიცვალებულისთვის გარდა იმისა რომ გამოიყვანონ მისის სახელი ეკლესიასთან და პერი სპერებს კიდე ერთ არგუმენტად. და აი ესეთი მიდგომა რო აი ნახეთ რა არის ეკლესია, არ ეკლესიას არ ედარდება. აი საწალმა ადამიანმა ესეთნერა დაამთავრა ცხოვრება და ეკლესიას ამისი არ ედარდება, არავინ არ უყვარს ეკლესიას. აი ყველაფერი ამისიაკენ წარემართება და დროდადრო ხედავ ჩვენ ამას. პერიოდულად გამოჩდება ხოლმე ამისი აი უბადროკი მაგალითები. და თითქოს წესის აგებაზე რომ მიადგება, საქმე აი აუგებ თუ არა წეს, როგორ აუგებ თითქოს ვინმე შედარდებოდეს და თმობთ ტილებენ რომ ეს ეკლესიასთან დაპირისპირების აა საბაბად იქცეონ. ამ დროს არავინ მკითხავს ამ ჟურნალისტებს რომ რას აკეთებთ თქვენ იმისთვის რომ მანამდე ადამიანი ადამიანს დაიხმაროთ და არ მიიყვანოთ აქამდე. რას აკეთებთ იმისთვის რომ ეს სიბინძური არ გავავრცელოთ? ეს უთიერ დაპირისპირებულობა არ გავავრცელოთ ადამიანების დაპირისპირებაში არ აკეთოთ რეიტინგი. რა გააკეთეთ იმისთვის რომ თქვენს მედია საშუალებებში იქადაგოთ ქრისტიანული სასწორნოება რა ან თუნდაც რაღაც დახმარება მანამდე გაუწიოთ ადამიანს ყველაფერი წარმოაჩენს იმას რომ ეს არის უბრალოდ ეკლესიასთან დაპირისპირების საფაბი და ჩვენ და სამწუხაროდ ესე ხედავთ რომ ზოგიერთი სასულიერო პირიც აიტატებს ხოლმე ამ განწყობილებას და ისევ ეკლესიას მოადგება ბრალდებებით რომ აი ჩვენ არაფერი არ გავაკეთეთ და ამ ჩვენ შეგულისხმოს ყველას საკუთარი თავის გარდა რა თქმა უნდა ვინ საკუთარ თავს ამ ხელის ახსარებაზე ამბობს და არ ატელევიზიებში ეს ძალიან საშიში მიდგომაა იმიტომ რომ ასეთი მიდგომა პროვოცირებს ლმობიერ დამოკიდებულებას ახალი თვითკვლობისად და ნაცვლად იმისა რომ გამოიკვლიოთ რა თხდება ეს ყველაფერი რას მიყავს ადამიანი აქამდე რას უელი গারেმო შეიქმნა თანამედროვე სამყაროში ეს ეગો ესეთ ითესება წარმოადგენა თვითონ თუ წესია ეგო ესე იგი ეკლესიал მობიერია თუ წესია არა უგო ეკლესია მესე იგი ეკლესიას არ უყარს მოკვეთა ეს ადამიანი ესე არ არის და ამიტომ უნდა დაფიქრდეთ აა იმასე როგორი გادس ადამიანი რომ ერთით ჩვენ არ ვიტრთოთ ის ისი ტვირთვა არ შეგვიძლია და მეორე კიდე ეკლესიის ეკლესიასთან დაპირისპირებულთა ბანახში არა მოჭდეთ ამიტომ ჩვენი თავი არ მოუკეთოთ ეკლესიას და არ აღმოშთეთ მის პარლებს გარეთ. არავინ იცის ვის რა განსაცდელი ელის და რა ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში აღმოჩდება. და ამიტომ სანამ შგაქ შვიდობა, სანამ კარგად ვართ, და არაფერი გვაჭირებს, ან ყოველ შემთხვევაში ძიმე განსაცდელი არა გვაქვს, ვეცადოთ იმაზე, რომ გამტკიცდეთ სულიერად. ვეცადოთ, რომ გამტკიცდეს ჩვენი სარწმუნოება, ჩვენი ნდობა ღვთისადმი, ჩვენი იმედი, გამოხატოთ ეს ფაქმეები два წელიწად ლოდswitchTo და ესეთნაირად wirktnet დაცულები აი ამ ვერაგი ბოროტის სულის შემოტევისაგან რომელიც ადამიანს ასწავლის თითქოს საკუთარი შეხულით მოκτήნების შეიძლება რაღაცისაგან გათავისუფდეს არაფيرსგან ართავისუფლდება ადამიანი ის ტივილები ის განსასტელები გადაყვება და შეიძლება გათმაგებულად და გასماغებულად უსასრულოთ შერჩება ადამიანს და ეს არის აი უმძიმესი კატეგორია. ყოველას გვყავს რა თქმა უნდა ნათესავები, მეგობრები, რომთაც ესე დაამთავრეს ხორება და ეს ყოველი ჩვენგანის ტკივილია და არ შეიძლება ამ შემთხვევაში აი ძალიან შمزარავია, როცა თვითკრელ ადამიანს განეკითხავენ. ვერიდოთ ასეთ რაღაცას გვებრალებოდეს, მაგრამ ამავე დროს არ გავაკეთოთ ისე, რომ გამოგდიოდეს ცოდვის გამართლება და ამ ცოდვის გამართლებაში კიდევ უარესი ეკლესიას უპირისპირდებოდეთ. მერწმად დაგუცვართ, მერწმად ახარო და მერწმად დაგუცვას აი ბოროტისივე რაგისაგან. მისი აი მსაკრობებისაგან. შიდება და სიკეთე მოგცეთ ღმერთმა.